Ragat cum aunda, şemă guvernă, ce ni are ce ulebrivit. Hanet zampani medicinis academiuri, doctori, batonic oba, sahecize mis. Așa vii are ce ulebrivit numar. Tânertat batonic oba, moge salme vid, când guasanit, cu anis numarit, dar ce anis tole macure bolsut. Chiar trei sra temas ganu xilat. Moge salme vid, xulas tu gaxot, ramodini megadat semisteni qam, meshek perditrom. Talian s-a interesat, tet caisize, şemt xovaze unda gesa ubrot. De a zustat magiz gama, ma uituie, batoni roini recuava, romelicaris, America Uri Hospitali Tbilisis, ritmologiis, departamentis, hemzvaneli. La ce e heba temas, tema are este tip, ce e nerti guli guac, suelas, e rolicit. Ia, e zguli, ce e zleba, mușa obdes ritmulat, anua, ați obilis rogorciunda, mușa obdes, ce e zle mușa obdes, fagoarat, areulat. Aritmiulat. E super problema. E super problema. Amitom, პირველი კითხვა, რაც მინდა პატოროინთან გადავიდე, არის ესეთი რამ. Რა არის გენეტიკური დაავადებები? Არის თუ არა ისეთი დაავადებები, რომლებიც შეიძლება ადამიანი თავდაყოლილი არ იყოს? Ანუ იყოს შეიძლება დაავადებული, მაგრამ არ ვლინდებოდეს თავიდან და გამოვლინდეს რაღაც ეტაპზე, ცხოვრების ეტაპზე, რომელიც ვერაზოს ვერ წინასწარ ამას ვერ დაგეგმავ და ვერ გაიგებს ადამიანი. Კი, გულის გენეტიკური დაავადებები არსებობს. Და საბედნიეროდ ერთი მხრივ მისი პროცენტული მაჩვენებელი დაბალია. Da, ისემიური დაავადება და უფრო შეძენილი დაავადებები უჭარბობს, მაგრამ გულის გენეტიკური დაავადებები ისეთი ვერაგულად მიმდინარე დაავადებებია გარკვეულ წილად. Აუცილებლად ჭირდება ისეთი სკრუპულოზური დიაგნოსტიკა, სწორად გამოვლენა, რომ ადამიანს შეიძლება რაღაც ასაკის განმავლობაში არაფერი აწუხებდეს, მაგრამ პირველივე გამოვლინდეს გულის გაჩერებით. Ამიტომ სკრინინგულ გასინჯვებს ასეთ მსგავს რაღაცებს გულის გასინჯვას ახალგაზრდა ასაკში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ძალიან ხშირად შეიძლება მამის მხრიდან პაციენტს არ ქონდეს გულის გენეტიკური პრობლემა, დედის მხრიდან არ ქონდეს, მაგრამ ეს გენები რომ შეხვდა ერთმანეს, მაშინ გამოვლინდეს გულის გენეტიკური დაავადება. Ამიტომ კომბინაციის ხარჯზე. კომბინაცია შერწყმის ხარჯზე, ასე ვთქვათ. Გამოვლინდეს და გარკვეული დაავადება. Და რაღაც მისი რაღაც ნაწილი ძალიან კარგად ინკურნება, რაღაც ნაწილს ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება. Კი ბატონო. Ამიტომ მის გამოვლენასაც ჩავერთვები ხოლმე შეიძლება ბატონო. Ანუ თუ არის მსგავსი რამ, ანუ თქვენს თქვათ ამ ხანგრძლივ პერიოდში, როდესაც ადამიანს თქვათ არაფერი არ აწუხებს, მაგრამ გულის პრობლემები ეწყება მაშინ, როდესაც თქვათ ცხოვრების წესი აქვს რაღაც, ან არის თქვათ მსახიობი, რომელიც ძალიან ბევრს ვარჯიშობს და რაღაცა დღის განმავლობაში 4-5 საათი რეპეტიციებს, ან სპორტსმენი. კი, როგორ ღელავს ჩემს. Ან სპორტსმენი, ან სპორტსმენი, რომელიც თქვათ დატვირთვა აქვს დღეში 10-12 საათი. Ანუ თუ არ ქონია ადამიანს პრობლემა და გარემო პირობები ხო, აი რომ უცბად შეიძლება ამან განაპირობოს. დიახ, აქტიურდეს ადამიანი, მეტი ფიზიკურ ფაქტორს შეექმნას და ამის გამო თუ შეიძლება გამოვლინდება. ხო. აბსოლუტურად ასეა. Შეიძლება ახალგაზრდა ახსნაში განსაკუთრებით არ აწუხებს, აქვს ეს დაავადება და არც იცის. Ერთი თვის წინ ყავდა ნიდერლანდებიდან ასეთი ახალგაზრდა პაციენტი, რომელიც გულის გაჩერებით მოიყვანეს კლინიკაში. Da, აღმოაჩინა შემდეგ, როდესაც ასე ვთქვათ, გააცოცხლეს კლინიკაში, სასწრაფო დახმარება მიჯერდა მერ შემდეგ კლინიკაში, პირდაპირ კარდიოგრამაზე აღმოაჩინა გულის გენეტიკური დაავადება, რომელზედაც არც ნიდერლანდებში და არცაც არ უთქვამთ მასზე, მამისთვის. ხო, პარკინსონ-ვაიტის სინდრომი. საჭირო სკრინინგი. აუცილებელია. ხო, ერთხელ მაინც უნდა გაიკეთო თავიდან. Რომ მიხვდე მე სამ თვეში გინდა ერთხელ თუ შეიძლება 10 წელიწადში ერთხელ, მაგრამ პირველი უნდა დავიწყოთ. Და იმდენად ბანალური კვლევებია, ძალიან ცნობილი კვლევები პირველადი სკრინინგის, ჩვეულებრივი ამბავი აბსოლუტურად. Არავინ არ გთხოვთ გენეტიკური ანალიზის პირველად. Დიახ, სადაც ზედაპირულად ჩანს. აქვე გავამატო, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის, ნებისმიერ იქ სადაც პოლიკლინიკაში, სადაც არის ამბულატორიული მოსახურება, სადაც ეწევა, უფასოთ აქვს ოჯახის ექიმის და კარდიოლოგის, ანუ კარდიოლოგის არა, კარდიოგრამის. კარდიოგრამის გადაღება. გადაღება, დიახ. Ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მივიდეს ამის პრობლემა არ არის. ოჯახის ექიმი მე გადააგზავნის უკვე პროფილურად. ამიტომ ნუ გავაკეთებთ ამ სისტემის იგნორირებას. Თელ სოფლიოში მიღებული პრაქტიკა, მივედით იქ სადაც ცხოვრობთ. გვითხრეს რაღაცა და შემდეგ დავიწყეთ ძიება. Არის რაიმე ასაკი, რომელი ასაკის შემდგომ უკვე უფრო საყურადღებოა გული და უშოთ და აი სკრინინგი თუნდაც აუცილებლად გასაკეთებელია ხოლმე. ნოლი ნოლი თვე, ასე ვქოთ, ვარსებობს ათეთინმა, თავიდანვე უნდა დავიწყოთ გულის კვლევა.
არის რაღაც კრიტიკული ასაკი არსებობს ასე თქვა და გარდა ტეხის ასაკი ახალგაზრდებში შემდეგ 40 წლის ასაკში აუცილებელი სკრინინგია საჭირო თუ ვინმე საქამდე არ ჩაუტარებია და იცოდეს რომ 40 წლის ასაკში ეს მაინც უნდა დაიწყოს არის უკვე გარკვეული 50 და 55 წელი როდესაც უკვე უფრო შეძენილი დაავადებები. Ამ მამაკაცთა ქალბატონის შემთხვევაში არის რამე სხვაობა. გარკვეულად განსხვავდება. ქალბატონს ქალს გარკვეული შეძენილი დაავადებებისგან იცავს მისი ორგანიზმი. ეს უფრო რთული თემა და დიდი ხანი გაყვება ეს დაცვა და სიზღლს არღვევს ენდოთელიუმს. Mamacații შემთხვევაში ფაქტორად დაცვა არ გაქვს. Mamacații ყველაზე დაუცველია საერთოდ. Da, ai პრევენციის მიზნით რა შეიძლება რომ გავაკეთოთ, სანამ აქტივდება და სანამ პრობლემა შეგვექმნება, რომ არ მივიდეთ ამ პრობლემაში. Ჩვენ გენეტიკურზე ვსაუბრობთ. Პრევენცია ფაქტორად არ არსებობს გენეტიკურია და მას პირდაპირ მკურნალობა ჭირდება. Tu sau proprom muședenil dava de arșevidinot gulis dava de bebi. Ak, auțile belia, tamba costeva arunda arsebobdes, arunda poșuvescor, ჭარბი ან კოალკოჰოლის მოხმარების აკრძალვა, ცოტა შეიძლება, ცოტა ჭარბი წონა ყველაზე დიდი ძილი თუ არის მნიშვნელოვანი? ძილი მნიშვნელოვანია, კი ბატონო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ძილი, რომ ბიორითმი დავარქვათ, თუმცა დღისით უნდა გეღვიძოს, ღამე უნდა გეძინოს. Da, cartolebistuis, adre unde gai. Ili marto cardiologiul da o de bebistuis, adre unde mișelovani, cu el asuis mișelovani. Da. Da, ramide hazi rasmi de gausua. Și eu cau de eti pacienti, romeri ți-i cocat mugzaunili, sua clinicidan, concretul la tamte mișu, sare zace ha unde bisa obrota uțile blad, da, ai pacienti, cu ei se tiro, nu se ascunde, gulis ritmi, da, ufro mudit, rabato indroin, ufro mogu, cu omitor, bisi tema asta, am concretul pacienti, mă cu tam și am trăuaze. Pacienti, pirulat, 15-20 წლის წინ მოხდა ექიმთან, როდესაც დაკარგა გონება. Მას დაუდგინდა ურთულესი მართლაც გენეტიკური დაავადება, თქვია long QT syndrome. Ну кардиограммазеве ჩანს, ყველაზე ბანალური თითქოს ითვლება, ყველაზე მარტივი, თითქოს ითვლება რომ კარდიოგრამა არ ანახებს ბევრამ, ძალიან ბევრამ ეს ანახებს, უბრალოდ კითხვა უნდა იცოდე მისი. დიახ. QT ინტერვალის გახანძლება, ეს მესმის რომ თქვენ არაფერს გეუბნებათ ჯერ. მაგრამ ეს არის გენეტიკური დაავადება, ზუსტად მუტაცია ქრომოსომული გენეტიკურად, რომელიც უეცარი კარდიული გულის სიკვდილის იწვევს. და პირველივე უბრალოდ ასე ვთქვათ გააცოცხლეს გონების დაბინ დაკარგვის დროს და გულის გაჩერების დროს უფრო ზუსტად თუ ვიტყვით და დაუდგინეთ ეს დიაგნოზი. დაუწყეს მედიკამენტური მკურნალობა და ჩაუნერგეს ჩვენ ვაკეთებთ ამ ოპერაციას ამერიკულ ჰოსპიტალშიც გულის დეფიბრილატორი. ანუ ეს არის აპარატი, რომელიც გამოიცნობს აი ამ სიკვდილის მომენტს და დაარტყამს ელექტროშოკს, გინახავთ? ინერგიული ელექტროშოკი. ავტომატურად. დიახ, ეს საქართველოსში კეთდება, გავრცელებული მეთოდია და არჩევით პაციენტებს ვისაც ჭირდება, მაგრამ გარკვეული დროის განმავლობაში ეს ქალბატონი მშვენივრად იყო ამ პრეპარატებზე, მაგრამ ძალიან ხშირად დაიწყო გულის გაჩერება რაღაც ეტაპის შემდეგ. იმიტომ რომ და დეფიბრილატორი მას აცოცხლებდა, მაგრამ ასე წარმოუდგენელია, რომ ყოველ წამს ელოდების შენ გულის გაჩერებას, იცის რომ დეფიბრილატორი გადაგარჩევს, მაგრამ მაინც დარტყმის შეგრძნებაა და სიცოცხლის ხარისი ასე დროს ძალიან დაბალია. სიცოცხლის ხარისხი იქაც დაბალია, იქ უეცარი გარდაცვალების რისკიც თავსდებს მას, მოგეხსენებათ, ხო? ბოდიშით ბატონო, რომ ინდაქ ჩავერთვები, რომ ამ დეფიბრილატორს ამ აპარატს აქვს თავის რესურსი, არ შეიძლება მთელი ცხოვრება მუშაობდეს. დიახ. არის გათვლილი რაღაც და ეს არ არის იაფიანი მოსახურეობა და არ არის ესეთი აპარატურა იაფი. ეს მაქსიმალურად საქართველოს სახელმწიფო აფინანსებს ამ ყველაფერს და პაციენტს და ფაქტიურად ძალიან ცოტა დამატება უხდება, მაგრამ მაინც სახელმწიფოსთვისაც დიდი ტვირთია ეს ყველაფერი. დიახ. და რაც დავარია ამ ბატარეას მე ყოველთვის გამოცვლა უნდა. Თვითონ აპარატს, რომელიც შეიცავს ბატარეას. შესაბამისად, აი ასე გაუხშირდა ქალბატონს ეს მოვლენები, ბუნებრივია, დავიწყეთ ძებნა და უკვე აღმოჩნდა, რომ კარდიოლოგებს გამოგველია მისთვის რესურსი, რა შეგვიძლია ახალი შევთავაზოთ და მიუმართეთ ბატონ კობას, რომელიც რომელიც თვითონ უნდა ახსნას თუ რა გაუკეთა ამ პაციენტს და მერე შედეგებს მოგიყვებით. კი. ამ პაციენტს ჩაუტარდა ოპერაცია, ეწოდება თორაკოსკოპიული სიმპათექტომია, ანუ მარცხენა მხრივის სიმპათექტომია, ანუ სიმპათიკურ ნერვზე ჩვენ ვისაუბრეთ ჭარბოფლიანობის ოპერაციებზე. დიახ, დიახ. აი მაშინ და სახისიცოცხლის ოპერაციებზე და აი იქ არის მეორედან მეოთხე მინიმუმ უნდა იყოს ეს სეგმენტი ამოკვეთილი მთლიანად, აი ხერხემლის გვერდით ჩადის ეს სიმპათიკური ნერვული ღერო. რომელიც უნდა იყოს ამოკვეთილი, თუ შესაძლებელი იქნება ტექნიკურად, შესაძლებელია მეხუთე ნეკნის ზონეზეც ჩავიდეთ, ეს უფრო კიდე უფრო კარგი იქნება.
am concretul șemtrua și ce engava cătet, minai de nes operația sa cartulă și pirulat chatarda, am nozologii sam cornalot, am izgamot gava cătet, meoridan, meothez, nectașova, aridan, segment și am obihetez simpaticul nerului hero. Rașe de gimokța, operația ca gzeta, sunt hutmeti oțițuti, dar ce de gimze, visa ubrotec la. Sunt soplio și mirebuli practic, au vrut să cartulă și arico, garțelebuli. Mogă să ne văd scoara ca să-i se atit cosmoțo de boli, magram, amistui să-ți dăm cât starom, să acum au tepecturia, guili suvețari ca cerebistui. Pacienți, manam de defibrilator, i țers holme, am hoela, pe stacut sau i se buri ce am țăria. Tu manam de ajger meti gulis ca cereba conda, tahlobit roatfis operații, să ai concret, madonicova s operații, șemdec, roatfe gavida, deci în conferința zi dați mua axena, ce numai colega Minsca mua ugzau na badon cu obasez paciente, ce în curație cu ești ho, răvate cu aida, dar ar certe gulisi, ca ce revise episodi arconi. Anu, aram arto si sos, ai zalian didi tandemia, am șem treva și e chimie psho absolut, ci cu schoada schoa speros. Magram indenat, ai e simpaticuri nerului sistema cu ea, am cu el apes, da para simpaticuri. Imdenat tamoki de bulia gulis mușaoba, ze nervul sistem, imdenat cansat roz gulis mușaoba, strom, aman, am metodoma ședzlo, este și de ghida. Așa mi-a zis, iar mă ghicot, mac pact se hahte vod asta, atât timp s-a micuiris cinico, mirega, spadon ro internet, pacientii mă soli control ze. Da, sa operație, dar mirega, spadon ro nahar, ar certi moment, iar da fixe, am tăiat vizgamul hluba și chiar dar mirega, spadon pe pirat sam telefon, tuton așa e zlo, te-am spus, pirat sam telefon, mi-a tot dat, am șomel, madam, mirega, spadon, ahtovo nebuli, mirega, zicoro, verda fararu, aretqua, imt am sveda, imt șem tu vaș, uisat, ca igu am pactis să facem. Mie vici, es paciente birogor, itangebi. Da, șem de credat, șem es paciente birogor, midian, am cuhnit, da, talian, tuli, sanahaviet, inasariți rom, și ai dragața resursi am am amis mere amoțorului. Ai zis că ești emoțional, ești sensibil, aparatic, gadar, ce înseamnă, ojahi, ce vrei, recareba. Apara, eșini, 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 pune privia, mica rebatski geșinia, moe huio, ragața nu geșinia. A se ce-mi trebuie, și a se hoza, alian ca argia, o jahistui s-a stat, tu ești pacientul s-a stat. Alian didi matloba, se ce-a interesat. O, asuri, rați ce-i pierdit. E temis tu ești, da, martla im denat emoțiuri, e ce-mi tu ești, ați rochismet, da, im denat, ragați si am acet vimse vitrom. Aseti შეუძლებელი შეძლება არის ხოლმე ზოგჯერ შესაძლებელი ასე ვთქვათ და ადამიანების მართლა პირდაპირ გაგებით გადარჩენა და სიცოცხლის განხორციელება ბედნიერების მინიჭება და ასე შემდეგ უღრმესი მადლობა თქვენ ძალიან ძალიან მადლობა გემშვიდობები